სოფელ ქვედაჩხოროწყუს მოსახლეობას უკვე რამდენიმე წელია გზის და მიმოსვლის პრობლემა აწუხებს. სოფელში მიმოსასვლელ გზაზე მეწყრული პროცესებია დაწყებული, რის გამოც შესაძლოა გზა ნებისმიერ დროს ჩამოიშალოს და სავალალო შედეგი დადგეს. მოსახლეობა ამბობს, რომ კომპანიამ, რომელსაც გზის მოწესრიგება ევალება გამაგრებითი სამუშაოების ჩატარების ნაცვლად, დამეწყრელ მონაკვეთს უკვე არსებული სამაგრებიც გამოაცალა. მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა ზამთარში და უამინდობის დროს. ეს გზა მიაქ წყალს გააღრიან ხრეს, ისევ წაიღებს რაიონის გამგებელს, საგრებულოს თავმჯდომარეს, ერთი სოფლის მაჟორიტარ დეპუტატს, მეორე სოფლის მაჟორიტარ დეპუტატს, ვის არ მიუმართე ამის გულისთვის, წერილობით, ხოვნით, მეგობრულად, კაცურად, დაგვეხმარეთ, გააკეთეთ, კაცი შვილი ამის გამგეთებელი არა. რამდენჯერ ვარ მისული რაიკომთან, რამდენჯერ ვარ მისული ამასკომთან. კი ბატონო, კი, ყველაფერი დღეს, ყველაფერი დიჯარა, რაღაც ქაღალდზე ყველაფერი, მაგრამ არაფერი არა. ქვები დაღარეს ახლა. რა ქვები იმას წყალი წაიღებს? ვეუბნებით, რომ გვინდა გზა, იქნება, აუცილებლად იქნება და არავინ არაფერს არ გვიკეთებს, რა ვიცი. ეტაპობრივად იქნება, ამას ამბობენ, რომ ეთქვით რამეს. რასაკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება პრობლემის მოსაგვარებლად? ამ კითხვით სოფლის ერწმუნებულს მივაკითხეთ, თუმცა ადგილზე არ დაგხვდა. სატელეფონო საუბარში კი გვითხრა, რომ პრობლემას იცნობს, თუმცა კონკრეტული პასუხებისთვის ვერ მოიცალა. ლოდები შემოზიდულია და უნდა გაუკეთდეს, უნდა გაკეთდეს. შემოყვანილი იყო ტექნიკასთან, ამ მივიყავი და არ ვიცი, არაფერს ვერ გეტყვი. კითხვები ჩხოროწყუს მერსაც დავუსვით, თუმცა უპასუხოდ დაგვტოვა. დავით გოგუას მერიასთანაც მივაკითხეთ, მაგრამ მას შემდეგ, რაც ფორმულას გადამღები ჯგუფი შეამჩნია, ადგილი დატოვა. მიმდინარეობს პროექტი და წლის ბოლომდე უნდა მორჩეს. უნდა ნუ დამირეკავს რა. რატომ ბატონო დავით, რაიმე დეზინფორმაცია გავავრცელეთ ჩვენ? კარგი, კარგად ბრძანდებოდი. სოფელში არსებულ პრობლემებზე ლაპარაკობენ ადგილობრივ ოპოზიციაში. ამბობენ, რომ რისკებს და მოსალოდნელ საფრთხეებს ხელისუფლება სათანადოდ ვერ აფასებს. ხელისუფლების ოპონენტები ამტკიცებენ, რომ მერია ამ და სხვა პრობლემების მიმართ დროულად არ რეაგირებს. როცა 2019 წელს დაწყებულ პროექტს 2022 წელსაც ვერ ასრულებს და რამდენჯერმე გადავადებული ხელშეკრულების ისევ გადავადება გიწევს, უკვე დიდი პრობლემაა და არც გამკირვებია მერის რეაქცია, რა რეაქციაც მათ ჰქონდათ. მათ უპასუხისმგებლო პოლიტიკაზე დამოკიდებულების გამო მივიღეთ ის შედეგი, რომ მეოთხე წელსაც ეს ადამიანები ექნებიან ახალი გზის ბოლოდინში. მერიამ გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის ტენდერი ჯერ კიდევ 2019 წელს გამოაცხადა. სამუშაოები 780 დღეში უნდა დასრულებულიყო, თუმცა პრობლემა ამ დრომდე მოუგვარებელია. სამუშაოები ახლა წესით ნოემბერში უნდა დამთავრდეს, მაგრამ არც ოპოზიციას და არც ადგილობრივებს არ შეერათ, რომ გზის რეაბილიტაცია დათქმულ ვადებში დასრულდება. ტრაგედიის თავიდან ასაცილებლად საფრთხის შემცველი საგზაო მონაკვეთი ამ დრომდე მონიშნულიც არაა.